გამარჯობათ, მე ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა ვიყიდოთ, ასე ვთქვათ, ფასიანი სმაილები, 5-იან პლუსები და კიდევ სხვა საჩუქრები უფულოდ. შევდივართ ჩვენს ოდნოკლასნიკში. შემდეგ კიდევ და აუქციონები. აი აქ არის აუქციონი. მაგალითად ჩვენ გვინდა აი მაგალითად 5-იან პლუსები, რომელიც არის 2 დღით, აი როგორც ხედავთ. ხო მივცემთ ფსონის გაკეთება. და დაიდება ჩემი ფსონი 61 ლარი. შემდეგ სხვა დადებს ფსონს და ვიც უფრო მეტ დადებს ბოლო წუთები რო იქნება მოიგებს ის და მიიღებს 5-იან პლუსებს 2 დღით. აი აქ არის სხვადასხვა საჩუქრები, ზოგ-ზოგი ერთხელ მარტო ესენი არ არის. ესე 2 დღით არის, 5 დღით, 7 დღით, ეს დღეებზე ესეც და ესეც. აი მაგალითად ეს ყველაზე ძვირიანი, აი შეხედეთ რამდენი ფსონია დადებული ფსონის დამატება. შეხედეთ აი ვიღაც აი ამან დამატა ამას ფსონი, აი ჩვენ უფრო დიდი ფსონი დავდოთ, რომ მოვიგოთ. და გაგრძელდება აი ასე, სანამ ბოლო წუთებამდე არ მივა. თუ მან დაგვასწრო ბოლო წუთებზე ფსონის დადება, გაიმარჯვებს ის, ამიტომაც ყურადღებით უნდა ვიყოთ. ამით დამთავრდა ეს ვიდეო, გისურვებთ წარმატებებს.